გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით დღეს საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვა აღევლინა. ქვაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში სადღესასწაულო წირვა ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა მიქაელ ფოფხაძემ სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღასრულა. ქრისტიანობისთვის წამებულ კაბადოკიელ წმინდანს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია განსაკუთრებულ პატივს მიაგებს. დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ ტაძარში შეკრებილები. თითოეული მათგანი წმინდა გიორგისადმი ქართველი ერის გამორჩეულ სიყვარულზე საუბრობდა. ყველას ულოცავ, გიორგობა ეროვნული დღესასწაულია ნამდვილად, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ახლოს არის ჩვენს ხასიათთან, ჩვენს რაღაცა გულებთან, წმინდა გიორგი, მისი ხასიათი, მისი ცხოვრება და რაღაცნაირად აი სიმბოლო გახდა ჩვენი ხალხის და ყველას ულოცავ მისი შემწეობით რაღაც მშვიდობა იყოს, კეთილდღეობა იყოს, საქართველოს გამთლიანება იყოს და ჯერა რომ ასეც იქნება. ილოცავ დღევანდელ დღეს, წმინდა გიორგის დღეს, არაჩვეულებრივი ტაძარი არის მის მიმართ მიძღვნილი და საერთოდ საქართველოს განსაკუთრებული წმინდანია. განსაკუთრებით შეიყვარა ქართველმა ხალხმა ეს წმინდანი და მისი მაგალითი ეს გმირობა, შეუპოვრობა იყოს ყოველთვის შთამაგონებელი ჩვენთვის და ყველა ქართველს, ვინც ცდილობს რომ გაიზარდოს ქრისტიანულ რწმენაში და ცხოვრებაში, აი მას შეეწიოს წმინდა გიორგის მადლი. გიორგობა მინდა მიულოცო ყველას, მთელ საქართველოს, საოცარი დღეა დღეს და მინდა რომ მისი მადლი, ძალა და მფარველობა არასოდეს მოკლებოდეს საქართველოს. მინდა მთელ საქართველოს მიულოცო დღევანდელი დღე, წმინდა გიორგის მფარველობა და მეოხება არ მოაკლოს ჩვენს ქვეყანას. წმინდა გიორგის მფარველობა და მეოხება არის ჩვენი ქვეყნის ერის ერთობის, ზეობის და სულიერი მხნეობის დიდი დღესასწაული. ვულოცავ დღევანდელ დღეს პირველ რიგში ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს ჯანმრთელობას უსურვებ და ვულოცავ მთელს საქართველოს სიყვარულის, სიკეთის და ერთიანობის საწყისი ყოფილიყოს დღევანდელი დღე ბოროტებაზე გამარჯვების და მხოლოდ სიკეთით და სიყვარულით ცხოვრება მინდა უსურვო მთლიანად მთელ საქართველოს ერთიანობით და სამი თაობის გაერთიანებით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სამი თაობის ერთობა, სიყვარული და სიკეთე. გილოცავთ ყველას. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა დიდმოწამე გიორგის ხსენებას წელიწადში ორჯერ აღნიშნავს. 6 მაისს წმინდანის აღსრულების დღეს მართლმადიდებლურ ეკლესიებში მთელ მსოფლიოში ზეიმობენ. 23 ნოემბერი კი წმინდა გიორგის ბორბალზე გაკვრის დღეა, რომელსაც საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს. დღესასწაულს ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებულად ზეიმობენ ის ტაძრები, რომლებიც წმინდანის სახელობისაა.